მე მერე 9 აპრილის კომისია არ შექმნა საქართველოს მთავრობამ უკვე. 9 აპრილის მოვლენების შემდეგ, მოკლედ უნივერსიტეტში შეკრება ჩატარდა, მე უნივერსიტეტში ვსწავლობდი და რომელ წელს შეიქმნა? 9 აპრილის შემდეგ პირველ 89 წელს. და მოკლედ იქ უნივერსიტეტის საზოგადოება იქ ვიღაცები მოვიდნენ, თამაზ გამყრელიძე მოვიდა, ვიღაცები მოვიდნენ და თქვენს რომ უნდა შემოხვიდეთ რა კომისიაში და მე კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავი, მე მეთქი არაფრის გამომძიებლები ეგენი არ არიან, მეთქი რომ მაინც ბოდიშია შემტერეს კომისიაში. თუმცა კარგი იყო, იმიტომ რომ აბსოლუტურად შოკირებული ვიყავი, რაც ხდებოდა 4-5, ერთი არის რაც ქუჩაში ხდება. მეორე რასაც შვება რესპუბლიკის ხელმძღვანელობა. დეპეშა დეპეშაზე მიდიოდა მოსკოვში ჯარის შემოყვანის მოთხოვნით. ჩვენი მხრიდან? საგანგებო მდგომარეობა, სიტუაცია გადის კონტროლიდან, რა სიტუაცია გადიოდა კონტროლიდან 14 აპრილს დედაენის დღეს ეგ აქციები დამთავრდებოდა. ყველა ვიცოდით. ახლა არავინ არ მეტყვის რომ კგბ მე ირაკლი მელაშვილმა იცოდა და კგბ-მა არ იცოდა, ეხლა მაგისი არ მჯერა რა.